მოგესალმებით, ჩვენ ვიწყებთ პირდაპირ რეპორტაჟს გურიიდან, სადაც რამდენიმე წუთში კოალიცია ქართული ოცნების აქცია გაიმართება. Რამდენიმე წუთის წინ ლანჩხუთიდან კოლონა დაიძრა კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები ოზურგეთის აქციაზე მიდიან. Აქცია ალექსანდრე წუწუნავას სახელობის თეატრის წინ რამდენიმე წუთში დაიწყება. ოზურგეთისკენ მიმავალი კოლონა რამდენიმე ათეული ავტომობილისგან შედგება. ლანჩხუთიდან წასული კოლონა ლესას, ნატანებს, სუფსას და ურექს გაივლის. ურექში კოლონას უკვე კოალიციის ლიდერები შეუერთებიან. გაერთიანებული კოლონა კი უკვე ოზურგეთის მიმართულებით დაიძრება. ჩვენ საშუალება გვაქვს კადრებს მივადევნოთ თვალი. Perapere ამ ადამიანებს წინ ვერ დაუდგება. Ვერც დაშინება, რომელსაც ახორციელებენ ადგილობრივი მართველები, ადგილობრივი გამგებლები, საპოლიციო სტრუქტურები, საკრებულოს წევრები, ვერც ის დანაპირები, უხვი დანაპირები, რომელსაც ახლა გასცემს არჩევნების ფაქტიურად წინადღეებში საქართველოს ხელისუფლება. Ახლა გაახსენდა საქართველოს მთავრობას, რომ აქ არ არის გზა. Ახლა გაახსენდა საქართველოს ხელისუფლებას, რომ ჩოხატაურში ფაქტიურად არსად არ არის წყალი, დასალევი წყალი. Koalisyon kartuğu yolcunun bir aksiyonu uzurgeti centri, zustat 19 saatte dayıtsın. Alexander Tsunova sahelobis teatristin. Koalisyon sporda sahjerat aktiviste bir kuris, kuada sua rayonu birden çadıyan. Ramdeni metzutistin çok hata uris kolonat dayıtsın. Uzurgeti mimartuğu bir tromosat lideri bir bizine guja bize giyat. Sagare işvilde temuç kuaseli mi koyuyan. Vatan ertadarian asebe ansambl kartuğu ihmebiz armamadgenlebiz. Çok hata uşi bolu kuris განმავლობაში მოსამზადებელი 40-მდე შეხვედრა გამართა. ჩვენი გადამღები ჯგუფები ოზურგეთში და ჩოხატაურში ასევე გურის სხვადასხვა კუთხეებში მუშაობდნენ. ჩვენ საშუალება გვექნება პირდაპირ რეპორტაჟის სახით ვადევნოთ თვალი. Აი ჩვენ უკვე ხედავთ პირდაპირ ეთერში კადრს, კოლონა მოემართება ოზურგეთის მიმართულებით. Teknikuri harbeziye tümse çöğün mayın saşvalı ve gökne baro gadesem biz müslüelo biz periyoçi mivadevim utfali bir da bir eterşi mimaval kolonas. Kolonebi teli guri ismaçta bit mimartebiyen ozurget ismi martule bit. Kolonam uke gay lanç hutidan tamusulma kolonam uke gay yara. Unda gamo yeros lesa nat anebi. Da subsa da ureki sada surekşi uke şevirtebiyen kolonas liderebi da gayertiyanibuli kolonisahe disinit zavlen ozurget ismi martule bit. Ძალიან დიდი მუხტია ხალხში, ძალიან დიდი ამიზნობა რომ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება, უნდა გამოსწორდეს ცხოვრება საქართველოში, იმიტომ შეუძლებელი ასე გაგრძელება რადონემდედაც მივედით და დარწმუნებული ვარ ოქტომბრიდან ძალიან ბევრი რამე შეიცვლება, თითოეული მოქალაქე, თითოეული ოჯახი უზნოს სამშობლოს თავის თავს. ტურნეზე ვმუშავ საქართველოს მასშტაბით, როგორც გითხარით. ტურნეს სამზადებ, ყოველდღე ვმუშავ თამაზე და მაგონი კარგი გამოვა ძალიან. ოქტომბრიდან იწყებოთ საიდუმლოა. Rodetan იწყება იმედი მაქვს რომ ივლისის დასაწყისისთვის დავთავოთ ყველაფერს მაგრამ ანუ ბევრი ჩვენგან დამოუკიდებელი მოვლენებიც არის ანუ ვცდილობთ რომ რა შეიძლება პროფესიონალური სერიოზული შოუ გავამზადოთ და პასუხისგებით ვეკიდები ამას პირველი ტურია ჩემს ცხოვრებაში ესეთი
დღეს ევროპის კიდევ ხუთ ქალაქში დიდ ქალაქში გამართება ქართული კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერი აქციები, მათ შორის პარიზში, ვენაში, ანტვერპენში, ჟენევაში და მიუნხენში. კოალიციას მხარდაჭერას უცხადებენ ქართველი ემიგრანტები და ისინი მხარდაჭერას უცხადებენ აქციას და მზად არიან აქციებს შეუერთდნენ. შეგახსენებთ, რომ მათ საშუალება აქვთ არჩევნებშიც მიიღონ მონაწილეობა და საკუთარი პოზიცია დააფიქსირონ. აი ახლა ჩვენ საშუალება გვაქვს პირდაპირ კოალიციის აქციას დააკვირდებიან ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის და სამართლიანი არჩევნების ორგანიზაციის სამართლიანი არჩევნების წევრები. მათი განცხადებით აუცილებელია, რომ აქციამ ჩაიაროს მშვიდობიან ვითარებაში და ისინი დარწმუნებულები არიან, რომ ხელისუფლება არ განახორციელ ანუ ხელისუფლება უზრუნველყოფს აქციის მშვიდობიან ფორმაში ჩატარებას. ისინი აქციას აკვირდებიან, მთელი დღის განმავლობაში დააკვირდებიან აქციას. ხსენებათ, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ახორციელებს ხანგრძლივ მონიტორინგს წინასაარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით და დღესაც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია, მოგეხსენებათ, საჯარო შეხვედრა და აქედან გამომდინარე ერთ-ერთი მონიტორინგის და ჩვენი დაკვირვების ერთ-ერთ ობიექტს წარმოადგენს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 19 საათზე ქართული ოცნების აქცია გამართება ოზურგეთში, სადაც თითქმის ყველა მიმართულებიდან მიემგზავრებიან მხარდამჭერები. კოლონა უკვე დაიძრა ლანჩხუთიდან, რომელმაც უნდა გაიაროს ლესა, სუფსა, წყალწმინდა და უკვე ურეკში უნდა შეუერთნენ მას ლიდერები და უკვე ერთობლივი კოლონის სახით ისინი შევლენ ოზურგეთში. ჩვენი გადამღები ჯგუფები მუშაობენ თითქმის ყველა მიმართულები და ჩვენ საშუალება გვექნება აქციის მიმდინარეობის პერიოდში ჩავრთოთ ისინი პირდაპირ ეთერში და მოგაწოდოთ ბოლო ინფორმაცია. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ოზურგეთიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე ჩავრთოთ. საათი რომელია? გიორგი მანჯავიძე იმყოფება ოზურგეთის ცენტრში, სადაც ზუსტად 19 საათზე უნდა დაიწყოს კონცერტი. 1 საათი დარჩა ქართული ოცნების მორიგ აქციამდე ამჯერად გურიაში და ახლა ჩვენთან სტუმრად იმყოფება კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი მაია ფანჯიკიძე. ბატონო მაია, როგორია განწყობა? მოგესალმებით. ეს არის სანდრო, ეს არის ტატო, პატარა გურულები. და განწყობა არის ძალიან კარგი. ბავშვებით არის ხალხი მოსული, ძალიან ბევრი ხალხია უკვე მოსული. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საათი და ცოტა მეტი დარჩა აქციის დაწყებამდე და ძალიან ცხელა. ძალიან ამაღლებული განწყობა, ბევრ გურულს ველაპარაკე, 84 წლის ქალბატონს ველაპარაკე დღეს, რომელიც ასევე აპირებს აქ მოსვლას და იყო აღფრთოვანებული იმით, რომ ქართული ოცნება ჩამოვიდა გურიაში. აქედან გამომდინარე, ყველანი ჩვენ ვართ გახარებულები, გვაქვს ძალიან საინტერესო პროგრამა, ბევრ ხალხს ველოდებით და მე მგონი ყველაფერი ისევე კარგად ჩაივლის, როგორც თბილისში და ქუთაისში. ხო და აი ტატოს და სანდროსაც უხარიათ და გვეტყვით რამეს, ბავშვებო. სად არიან თქვენი მშობლები? აქ არიან? არა, სახლში. მარტო მოხვედით? კი. რატო მოხვედით? ფინალა ბეყურების. აჰა. და ქართული ოცნების მაისურიც არის სანდრო. ჩემი მშობლები ნაციონალებია. ჩემი მშობლები ნაციონალები არიან? და მე შე როგორ გამოგიშვეს აქ? შე რომ მიხვალ სახლში მოუყევი აქ რა კარგი იყო, ხო? ხედავ? აი ასე გააერთიან ქართულმა ოცნებამ მთელი გურია. და ატო იმიტომ მოსული რომ სახში რომ მივა თავის მშობლებს მოუყვეს. და კარგი ხალხია ქართულ ოცნებაში და ჩვენ რო დაგვეჭირონ მხარი. ძალიან დიდი მადლობა. არაფერ. ჩვენ პერიოდულად შემოგთავაზებთ სხვადასხვა ლიდერებთან ჩართვებს და
7 საათამდე აქციის დაწყებამდე დააგებინებთ თუ რა განწყობით ხდება გურია ქართული ოცნების აქციას. Ეს იყო გიორგი მანჯავიძე, რომელიც ოზურგეთის ცენტრიდან გვერდებოდა, სადაც ზუსტად 19 საათზე ქართული ოცნების აქცია უნდა დაიწყოს. Სანამ აქცია გამართება, სამზადისი აქციისთვის დილიდან დაიწყო, დამონტაჟდა სცენა და სპეციალური ტექნიკა. Ჩვენ საშუალება გვაქვს მივადევნოთ აქციის დაწყების შემდეგ, საშუალება გვექნება პირდაპირ ეთერში მივადევნოთ თვალი აქციის მსვლელობას. Ეხლა კი რამდენიმე წუთში ჩვენ რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ გავაგზავნოთ პირდაპირ ეთერს. Დროებით.